უნდა გაცდეს აქ პრომა პომაზანს. არა, ჩააწოდა ველაძე. ნახოთ რას მოიფიქრებს ვატოარ ველაძე. პირდაპირ გარში დაარტყა და შესანიშნავი გოლი. კიდევ ერთი ბწკინვალე გოლი ვატოარ ველაძის შესრულებით 26-ე წუთზე ბათუმის რაგბი არენაზე. ან მეორებით რა თქმა უნდა გვინდა ამ ყველაფრის ნახვა. ნახეთ არველაძემ დაამუშავა, ჩამოიღო, გახედა და ერთი მოძრაობით შემდეგ გაუტარა ხელებს ქვეშვალია ლუკა კიკაბიძე და ლევან ქურდაძე არიან თადარიგში. სახიფათო იერიში მამია გავაშელიშვილი ბურთით დარტყმა და გავაშელიშვილმა კიდევ ერთი გოლი გაიტანა ეროვნული ლიგაში. მართალია რიკოშეტით, მაგრამ მაინც მამია გავაშელიშვილის ანგარიზზე უნდა ჩაიწეროს ეს ბურთი. ის გაამართლა გიორგი დარიანის აი ამ შეცვლამ. გავაშელიშვილმა მიიღო აქ ბურთი. უკან ტრიალდა, ბურთი ჩაჩუას მოხდა და ჩაეშვა ვლადიმერ მელნიჩენკოს კარის ბადეში. მარტო აბსოლუტურად თავისუფლად დიდი სივრცე ჰქონდა და დიდი დრო მამია გავაშელიშვილს. ოდნავ გაუმართლა კიდევაც ისევ გერალდო. კარგად ითამაშა, ბურთი მიიღო, კარგი პასი და გააქვს ბურთი მაინც ჩაგელიშვილს. 2-1, 1-2 პრინციპში ხდება ანგარიში. ძალიან კარგი მომენტი. ნახოთ აი ჯეფერსონ გერალდო სამურკასოვს. გვერდი აუარა და კარგი პასი გაუკეთა რბილი ჩაგელიშვილს, რომელმაც ნახოთ სიხარულიძე ბურთით დარტყმა და შესანიშნავი გოლი. ბწკინვალე, კიდევ ერთი ბწკინვალე გოლი ირაკლი სიხარულიძის შესრულებით. ამართლებს ნამდვილად ეს ადამიანი თავის სტატუს საუკეთესო ბომბარდირის ეროვნული ლიგის. ირაკლი სიხარულიძე, ნახეთ სიხარულიძეს ხელს არავინ უშლის. იქ არ არის გერალდო უკვე რომ ხელი შეუშალოს და